აი აქ გადმოწერილი მაქვს სტოქსის თეორემა და მნიშვნელოვანი არის, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გვესმოდეს როგორ შეესაბამება ეს ვიზუალურად და ნუ შინაარსობრივადაც, მაგრამ კარგი აზრი არის, რომ ვიზუალურად ვნახოთ, ყველაზე მარტივად ეგრე გამოვა, როგორ შეესაბამება ეს ზედაპირებს და კონტურებს, ხო? კერძოდ ზედაპირის მართობულ ვექტორს და კონტურს. ეხლა რას გულისხმობ ამაში, ძალიან ზოგადი რაღაც ვთქვი, მაგრამ თქვათ მინდა რაღაც წერტილში, მაგალითად რაღაც აი ამ წერტილში ვიპოვო მართობული ვექტორი აი ამ ზედაპირის. ამას აქვს ორი ვარიანტი, ხო? ერთი ვარიანტი არის, რომ მიმართული იყოს აქეთ და ასე იყოს მართობული და მეორე ვარიანტი არის, რომ მიმართული იყოს საპირისპიროდ, ხო? ორივე იქნება მართობული ამ წერტილში, აი ამ ზედაპირის. ეს ერთი რაღაცა, რაც ორნაირად შეიძლება გაკეთდეს. ეხლა მეორე რაღაცა, როცა ვსაუბრობ, რომ აი ამ კონტურის გარშემო ვიღებ ინტეგრალს, მიმართულება ორნაირად შეიძლება ავიღო. შეიძლება კონტურს გავუყვე ამ მიმართულებით, რასაც გააჩნია საიდან შეხედა უკვე პრინციპში, მაგრამ ასე ზემოდან თუ დავხედე, აი აქედან თუ დავხედე, საათის ისრის მიმართულების საწინააღმდეგოა, ხო? ან შეიძლება პირიქით გავუყვე ასეთი მიმართულებით და უნდა რაღაცნაირად შევუსაბამოთ ეს მიმართულებები ერთმანეთს, ანუ შევუსაბამო ვექტორის, მართობული ვექტორის მიმართულება და კონტურის შემოვლის მიმართულება. იმიტომ რომ გვინდა რომ ეს გამოსახულებები ერთმანეთს უდრიდეს, ხო? ანუ ეს სამართლიანი იყოს. ამიტომ ნიშანი უნდა იყოს სწორი. რატომ? იმიტომ რომ აქ გვაქვს, ანუ აქ ამ გამოსახულებას ურევია როგორც ინტეგრალი კონტურის გარშემო, ასევე ურევია მართობული ვექტორის ზედაპირის, ხო? და ნიშნები თუ არ დავასვით, არ იქნება სწორი. ეხლა ვთქვათ, გვინდა რომ ავირჩიოთ აი ეს ვექტორი, ხო? ამ ვექტორზე საუბარი. ეს არის ჩვენი ნორმალური ან მართობული ერთეულოვანი ვექტორი აი ამ ზედაპირის გარშემო. მაშინ რომელი მიმართულება კონტურის გარშემო, რომელი მიმართულება შეესაბამება აი ამ ვექტორს? მე თუ მინდა რომ აი ამ მართობულ ვექტორზე ვისაუბრო, მაშინ ანუ აი აქ თუ საუბრობ აი ამაზე, მაშინ აქ რა მიმართულებაზე ვსაუბრობ? ეგაა კითხვა, ხო? ასეთი მნემონიკური აპარატი წარმოვიდგინოთ, რომ რა მიმართულებითაც არის, ანუ პირობითად დავარქვათ ზემოთ და ქვემოთ, აი ამ ზედაპირს რომ უყურებ, ეს არის ახლა ზემოთ, ხო? ეს ვექტორი რომ ამერჩია, აი ეს რომ ამერჩია, იქნება და ქვემოთ. რა მიმართულებითაც არის მიმართული ეს მართობული ვექტორი, წარმოვიდგინოთ, რომ აი აქ არის რაღაც პატარა ვიღაცა ტიპი, ხო? რომელიც მოძრაობს ამ კონტურზე, ცოტა უფრო გრძელს დავხატავ, რომ ფეხები დაადგას ამ კონტურზე და წარმოვიდგინოთ, რომ ამისი თავის მიმართულება, ანუ თავის ზემოთ, უნდა შეესაბამებოდეს აი ამ არჩეული ვექტორის მიმართულებას და რომ დაიწყებს სიარულს, სადაც არ უნდა იყოს, ყოველთვის ზედაპირი უნდა იყოს მის მარცხნივ. ანუ ესე იგი, გამოდის რომ საათის ისრის მიმართულების საწინააღმდეგო მიმართულება არის პირობითად დადებითი. დადებითი დავარქვათ, მოდი აი ამ ზემოთ ამოსულ მართობულ ვექტორს და დადებითი დავარქვათ ამ მიმართულებას. ესე იგი, აი ამას თუ აკეთებს, ანუ ყოველთვის თავი პირველ რიგში ყოველთვის როცა ვექტორს ავირჩევ, მართობულ ვექტორს, ეს კაცუნა უნდა წარმოვიდგინო თავით მიმართული მაგ მიმართულებით და შემდეგ საითაც წავა, უნდა იყოს ისეთი მიმართულება ამ კონტურის გარშემო, რომ ყოველთვის მის მარცხნივ იყოს აი ეს ზედაპირი და მისთვის გამოჩნდება რაღაც მთასავით, ხო, ამ შემთხვევაში. ეხლა რომ ამერჩია მეორე, აი ეს ვექტორი რომ ამერჩია მართობულ ვექტორად, ამ შემთხვევაში მომიწევდა პირიქით წარმოდგენა, ანუ დავხატავდი ასეთ ტიპს, ვიღაცა ტიპი, რომელიც რაღაც ასე მიდის, თქვათ, თავი აქვს ისევ აი ამის მიმართულებით თვითონაც, ხო? ქვემოთ ამ მიმართულებას, ქვემოთ ამ მიმართული ესეც და მიუყვება ამ კონტურს საათის ისრის მიმართულებით და ამ შემთხვევაშიც ეხლა ცოტა ვიზუალურად შეიძლება რთული წარმოსადგენი არის, ანუ ეს ყველაფერი, მაგრამ რა ვიცი, აი რომ ამოვატრიალოთ მაგალითად, ხო? ისევ ყოველთვის ეს ზედაპირი იქნება მისგან მარცხნივ და ამ შემთხვევაში რაღაც ჯამივით გამოჩდება პირიქით, ხო? ეგ არის და ეგ მთელი იდეა. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს, ანუ ცალკე ვიდეო მაგიტომ ეთმობა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ კარგად ვიცოდეთ, რომელი მიმართულების მქონე მართობულ ვექტორს, რომელი მიმართულება შეესაბამება კონტურზე. სხვა შემთხვევაში ეს არ იქნება სამართლიანი, რაც ზემოთ გვიწერია, იმიტომ რომ ნიშნებში იქნება აცდენა.